საქართველოს ეკონომიკის მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაციის გენერალურ მდივანს ვიქტორ ტვირჩუნს შეხვდა. შეხვედრაზე საუბარი ორგანიზაციის ეგიდით მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებს შეეხო, მათ შორის თანამშრომლობას სარკინიგზო და საავტომობილო ტრანსპორტის სფეროებში. მხარეებმა ასევე ისაუბრეს ინიციატივაზე, რომ ორგანიზაციის 12 წევრ ქვეყანას შორის გაფორმდეს შეთანხმება ინვესტიციების ურთიერთ დაცვის შესახებ. Ეს ვიზიტი და შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან შესაძლებლობა გვაქვს განვიხილოთ დღევანდელი და სამომავლო თანამშრომლობის საკითხები შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაციის წევრებსა და საქართველოს შორის. დღეს ვისაუბრეთ სხვადასხვა პროექტებზე, რომელიც უკვე მიმდინარეობს შავი ზღვის რეგიონში. განვიხილეთ მიმდინარე პროექტები, როგორიც არის ავტობანის მშენებლობა, ავტობანის გასწვრივ ინფრასტრუქტურის მშენებლობის საკითხი, არის ახალი ინიციატივა, რომ ბისეკის წევრ 12 ქვეყანას შორის მოეწეროს ხელშეკრულებას ხელი ინვესტიციების ურთიერთდაცვის შესახებ.